მოკლედ მეორე სტადია არის უკვე საკუთარ ფსიქიკაში ჩახედვა, საკუთარ შთაბეჭდილებებში, რასაც მთელი ცხოვრების მანძილზე ვაგროვებ და წინა ცხოვრების მანძილზე. და სხვათა შორის, აი კრიშნა ამბობს ბაგავად გიტაში არჯუნას ეუბნება, რომ მე ჩემი ყველა წინა ცხოვრება მახსოვს. Да, შენ არც ერთი არ იცი შენი წინა ცხოვრებებიო და მე წინა ვიდეოშიც ვთქვიდა, ეხლაც ვიტყვი, რომ ადამიანები და მე ვიცნობ ესეთ ადამიანებს, რომლებიც აი ძალიან ღრმა მედიტირების დროს საკუთარ წინა ცხოვრებებს ხედავენ და გადიან იმ ისტორიებს და სხვათა შორის ამ ხრივ მედიტაცია არ არის უხიფათო პრაქტიკა, იმიტომ რომ თუ ადამიანს არ აქვს აი ასეთ ტრამულ გამოცდილებებთან ურთიერთობის პრაქტიკა და არ იცის როგორ უნდა იმოქმედოს, როდესაც აი ესეთი რაღაცა შინაარსი ამოიწევა, შეიძლება მას რაღაცა ფსიქოლოგიური პრობლემები გაუჩნდეს მედიტაციას. მე ისიც ისეთ ადამიანებსაც ვიცნობ, ვისაც თქვათ სერიოზული ფსიქიური პრობლემები შეექმნა ზუსტად ღრმა მედიტირების დროს. და ამიტომ მე არ ვარ მომხრე აი ესეთი ძლიერი პრაქტიკების, საერთოდ ინდოეთში. მე კი არა, მე ხო ამას მეცნიერული კუთხიდან მინდოდა, მე თქვა რომ ეს ყველაფერი მეცნიერულ დონეზე უნდა ისწავლებოდეს და ეს ყველაფერი უკვე ფსიქოლოგებთან ერთად უნდა კეთდებოდეს მეთქი, მაგრამ რეალურად ახლა გამახსენდა, რომ ინდოეთში უძველესი დროიდან ითვლება, რომ სულიერი წინსვლა და სულიერი პრაქტიკები დაკავება არ შეიძლება გურუს გარეშე. და რატო? იმიტომ კი არა, რომ თქვა გურუ რაღაც ფეტიშის საგანია. არ შემიძლია რომ არ თქვა მღვდლების მსგავსად. არამედ იმიტომ რომ რეალურად გურუ არის ის, ვინც უნდა გაგიყვალოს გზა და გარანტია მოგცეს, რომ ეს გზა იქნება უხიფათო. იმიტომ რომ ეს გზა არის ამ სამყაროდან ტრანსცენდენტულ სამყაროში და ეს არის ძალიან სახიფათო გზა. იმიტომ რომ ეს გზა გადის იმ ნაღმებზე, რასაც ქვია ისეთი ფსიქოლოგიური შინაარსები, რომლების აფეთქებასაც ჩვენ შეიძლება ვერ გავუძლოთ. ჩვენო ფსიქიკა არ იყოს მზად, ჩვენი ფსიქიკა ამისთვის. ამიტომაც არის, რომ ფსიქოდელიკების მოხმარება არ არის რეკომენდებული, თქვათ, ფსიქოლოგის და სითერების და კვალიფიციური ადამიანების სპეციალისტების გარეშე, ასევე ჰოლოტროპული თქვა არ არის რეკომენდებული სპეციალისტების გარეშე, იმიტომ რომ სპეციალისტი არის ის გარ და თქვათ აიხუასკას მოხმარება არ არის სასურველი, თქვათ, გამოცდილი შამანის გარეშე. და მედიტაციაც აღმოსავლეთში ითვლებოდა ისევე როგორც სხვა ძლიერი პრაქტიკები, რომ უნდა ყოფილიყო გურუსთან ერთად და ეს ტრადიცია იმდენად ძლიერია, რომ ინდოეთში უძველესი დროიდან ითვლება, რომ გურუ დედაზე უფრო ძვირფასია და გურუ არის ყველაზე საყვარელი ადამიანი და ყველაზე ძვირფასია, და იმიტომ რომ მას გაყავხარ ამ სამყაროდან ტრანსცენდენტულ სამყაროში და ის არის შენი უსაფრთხოების გარანტი. და მოკლედ მესამე სტადია მედიტაციის, ეს არის უკვე თვითონ ტრანსცენდენტული სამყარო, რომელთან შეხებაშიც მოდის უკვე მედიტატორი. ანუ აი კლასიკური მაგალითი არის, თქვათ, რამაკრიშნა, რომელიც აღწერს როგორ გასხივოს და მედიტაციის დროს დეტალურად აღწერს როგორ შეეხო იმ სამყაროს, რომელსაც ქვია ტრანსცენდენცია, და როგორ ძირფესვიანად შეცვალა ამ გამოცდილება მისი ცხოვრება. და მე ხარ რამაკრიშნაზე რო დავიწყო ცალკე ერთი 10 საათი გვენდო, მაგრამ ნუ ეს იყო უდიდესი პიროვნება, ყველაზე დიდი ადამიანი ალბათ, ვინც კი ობეს მე დაბადებულა, ყველაზე დიდი რელიგიური გენიოსი. და რამაკრიშნა იყო ადამიანი, რომელსაც
შეეძლო ერთი შეხებით ადამიანი ჩაეგდო ამ მდგომარეობაში, სამადხის მდგომარეობაში. ანუ ბუდიზმში ამ მდგომარეობას ქვია ნირვანა და ინდუიზმში ქვია სამადხი. და ინდუისტები გაარჩიეს სამოთხე, ხო? ხო, ნუ სამოთხეს გავს. ხო. ინდუისტებს აქვთ ორი მდგომარეობა სამოთხის. სამადხის უფრო სწორად. სანვიკალპა სამადხი და ნირვიკალპა სამადხი. ანუ სანვიკალპა სამადხი არის სამადხის მდგომარეობა, სადაც თესლი, ანუ შენი ადამიანური ეგო, შენი ადამიანური არსი შენარჩუნებულია. ანუ შენი ადამიანური სურსნეს, საწმისი შენარჩუნებულია და ნირვიკალპა სამადხი არის უკვე მდგომარეობა, სადაც უკვე არაფერი აღარ არსებობს, შენც აღარ არსებობ.